ძმები ნობელების სახელობის ბათუმის ტექნოლოგიური მუზეუმი მორი გამოფენას მასპინძლობს. მუზეუმი და მეგობრები, ასე ქვია პროექტს, რომლის ფარგლებში საგამოფენო სივრცეში კერძო კოლექციონერების მიერ გამოსული საუკუნის 50-მდე ტექნიკური ხელსაწყოა წარმოდგენილი. Პირველი ელექტროგამომთვლელი საქართველოში, ელექტროსკოპი, გიროსკოპი, ორთქლისა და წყლის ტურბინები, ეს ვახტანგ ლეჟავას კერძო კოლექციის მცირე ნაწილია. მეოცე საუკუნის ტექნოლოგიურ და მეცნიერულ შედევრებს მეცნიერი უკვე წლები აგროვებს. გვიყობა, რომ ნივთების ნაწილი ნაგავს აყალზე იპობა. გულიწყდება, რომ ბოლო წლები ადამიანების მხრიდან მეცნიერულ ნივთებისადმი დაინტერესება ნაკლები და ძველი ტექნოლოგიური გამოგონებებიც კარგახრის მივიწყებულია. ძირითადად აქ წარმოდგენილია მეოცე საუკუნის მეცნიერებისა და ტექნიკის შედევრები. ჩემთან უფრო მეტად ეს მოხდა ჯარჩი გადაყრილი ნივთებიდან. უმეტესად ადამიანთა უმეტესობა, რა თქმა უნდა, მისი ფასი არ იცის, თუ რას წარმოადგენს ეს ნივთები. და ვინც იცის, იმისთვის ძვირფასია, რა თქმა უნდა, და ისტორიისთვის არის უფრო მეტად ძვირფასი. რამდენი წელია, რაც ამ ნივთებს ინახავ? ალბათ, რაც აზროვნება დავიწყე, მას მერე. ამჟამად ზედაპირულად უყურებენ ყველაფერს და თითქმის, რომ თქვათ, ის მეოცე საუკუნის ტექნოლოგიები ვითარდება. ახალი არაფერი არ იქნება ესეთი სასწაული. ვახტანგ ლეჟავას გარდა გასული საუკუნის ტექნიკური ხელსაწყოები რეგიონში არაერთ ოჯახში ინახება. კერძო კოლექციებში არსებული მეცნიერულ ტექნოლოგიური შედევრების ნახვის და გაცნობის შესაძლებლობა დამთვალიერებლებს ბათუმის ტექნოლოგიურმა მუზეუმმა მისცა. დამთვალიერებელი აქ პირველი მობილურის და რადიონათურის ხილვასაც შეძლებს. მეგობრებმა თავად მოგვაწოდა მნიშვნელოვანი ექსპონატები, რაც მათ სახლში ახლობლებთან და კერძო კოლექციონერებთან ეგულებოდათ. ეს არის გასული საუკუნის ტექნოლოგიური წევები, ტექნოლოგიური ხელსაწყოები, რომელიც ბათუმის აჭარის ტერიტორიაზე მოიპოვებოდა კერძო კოლექციონერებთან. მუზეუმი და მეგობრები ამ სახელწოდების გამოფენა ნობელების სახელობის მუზეუმში დღეს გაიხსნა. საგამოფენო სივრცეში მეგობარ მხატვართა ინიციატივით შესრულებული ფერწერული ტილოები და მოყვარულ ფოტოგრაფთა ნამუშევრებიც გამოიფინა. პირველესად ეს ემსახურება მუზეუმის პოპულარიზაციას. ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ მუზეუმის მეგობრები ღებულობენ მონაწილეობას სააგენტოს და ძმები ნობელების მუზეუმთან ერთად. პირადად როგორც მოყვარულ ადამიანს ერთ-ერთ ხელოვნების ძალიან საინტერესო გამოფენა არის და ვფიქრობ, უფრო კარგი იქნება თუ უფრო ხშირად მოეწყობა ეს ინდივიდუალური ექსპონატების გამოტანა, ვინაიდან უფრო გაიცნობს საზოგადოება ხალხს, ვინც ქმნის ამ ხელოვნებას. საინტერესო ვფიქრობ. მუზეუმი და მეგობრები გამოფენა ბათუმის ძმები ნობელების სახელობის ტექნოლოგიურ მუზეუმში ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება.